რუსთავი ორზე ქართული სიმღერის ნამდვილი ზეიმია. ყველაზე გულიანი, მრავალხმიანი, მთისა და ბარის მრავალჟამიერი. გურული ენამოსწრებულობა. ლაფერ ხარ გობიო. ბატონო რამაზ გამარჯობა, გამარჯობა. თქვენ გეყურბანეთ. აბა მუჭო. აბა მუჭო. რაჭული იუმორი. სხვა აივანთან ვიმღერეთ მთელი ღამე. სვანური ღირსება. მთის ხასიათი და იმერული სისხარტე. შაბათს 17 მაისს 22 საათსა და 30 წუთზე. სიმღერით შემოვიაროთ საქართველოს ყველა კუთხე-კუნჯული.